Da, ra interesi unda gaițvalos, es Capitonino, eti țuti, tu șeileba, rași unda gaițvalos, daușat, Euraziuli Kavshiri, romelits arts tu ise, șoreuț arsulși, iho, zerteti actualuri tema, cartul politicașiț, ai tkven ganțhadebas gavix, se ne pe intervestuis, micemul interviu și tkven zanetrom, NATO și sa cartulos aravin elodeba, aravin mirec, NATO și gațeuriane baze, sau bari araris realisturi, dar ședi sa cartulos interesepși, maș sad gălodebian, gălodebian, Debian Euraziul Kavshirshi, mă mai interesează. Ar vici, შეიძლება გველოდებიან კიდეც Euraziul. Შეიძლება გველოდებიან კიდეც Euraziul Kavshirshi, მაგრამ ნებისმიერ კავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა იქნეს. Მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე მიღებული. Რაც შეეხება იმას, რომ Euraziul Kavshiri ჯერ თავად არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული, ამიტომ თქვათ ეს თქვათ დემონიზირება ევროკავშირის კავშირის ნამდვილად სწორი არ არის. Რაც შეეხება ეხა თავად ნატოში გველოდებიან თუ არ გველოდებიან, ინგა ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ბატონი ობამას სიტყვები, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს და უკრაინას ნატოში არ ელოდებიან. Იგივე გვითხრა ჩვენ საფრანგეთის პრეზიდენტმა, იგივეს გვეუბნებიან ჩვენ ნატოს წევრი სახელმწიფოები. Ჩვენ თავის მოტყუებას უნდა დავანებოთ თავი და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ იმ ვითარებაში, იმ რეალობაში, როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე განლაგებულია ორი რუსული ბაზა, ნატოში საქართველო ვერ გაწევრიანდება, თუ უარს არ იტყვის იმ ტერიტორიებზე, სადაც რუსული ბაზებია განლაგებული, ანუ აფხაზეთზე და ოსეთზე. Ჩემი ამოცანა არის ინგა და მე ეს ვთქვი სხვათაშორის ნტვ-სთან მიცემულ ინტერვიუში და ვთქვი ეს იმ შეხვედრებზეც, რომელიც გაიმართა, მე არავის არ ვატყუებ და სრულიად ღიაა ჩემი პოზიცია, რომ მე ვთვლი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არ უნდა იყოს არც ნატოს ბაზები და არც რუსული ბაზები. Ასე რომ ჩემი ამოცანა არის დღესაც და მით უფრო ჩემი ამოცანა იქნება, როცა ხელისუფლებაში მოვალ, რომ საქართველოს ტერიტორია განთავისუფლდეს უცხო ქვეყნის ბაზებიდან, ანუ რუსული ბაზები გავიდეს ტერიტორიიდან, მაგრამ ჩვენ გქონდეს მართლაც ნორმალური კონსტრუქციული თანამშრომლობა რუსეთთან, არასოდეს აღარ მოხდეს მით უფრო სამხედრო კონფრონტაცია ჩვენს ჩრდილოელ მეზობელთან და ასეთ სამხედრო კონფრონტაციას საქართველო კი არა, ამერიკა და უზარმაზარი სახელმწიფოები ერიდებიან და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი სტრატეგიული პოზიცია, ძალიან ბევრი რამ, რაც ღმერთმა მოგცა, იმისათვის, რომ დავაინტერესოთ რუსეთი, რომ საქართველოში იყოს სტაბილურობა და ამის გაკეთება ჭკვიანური პოლიტიკით შეიძლება. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. დიახ, თუ შეიძლება გაგაწყვეტინებთ, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. Ისევ დაუბრუნდები თბილისში გაკეთებულ შეფასებებს, შესაძლებელია თქვენ დრო არ ქონდათ ამ დღე și რომ ეს შეფასებები წაგეკითხათ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შეფასდა თქვენი მან ჩასვლა, ისე როგორც ნინო ბურჯანაძე ხდება უკვე ოფიციალურადო კრემლის დასაყრდენი. Წინა საარჩევნო პერიოდი დაიწყე თუ არა, შეიძლება ითქვას თუ არა მოსკოვიდან და საარჩევნო დაფინანსება ზე რაიმე ტიპის მოლაპარაკება ხო არ ქონიათ რუსულ წამყვან პოლიტიკურ წრეებთან? Ეს თემაც აქტუალურია დღეს საქართველოში, რომ ხომ არ მოაქვს საარჩევნო ფინანსები ნინო ბურჯანაძეს მოსკოვიდან? Ну, მე მგონი, ხა ინგა არასერიოზულია უბრალოდ ამ თემაზე ლაპარაკი და ნამდვილად უხერხულიც კი არის ასეთი კითხვის დაცმაც და მით უმეტეს ამაზე სერიოზული პასუხის გაცემაც. Რაც შეეხება, თქვა, საარჩევნო კამპანიას, არანაირ საარჩევნო კამპანია მე ჯერ ნამდვილად არ დამიწყია, ეს ძალიან ადრეა, უბრალოდ მოხდა ესე, რომ მოწვევა მივიღე ძალიან მნიშვნელოვან საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელიც ეხებოდა 21 საუკუნის უსაფრთხოების გამოწვევებს, რომელშიც მონაწილეობას იღებდა 20-ზე მეტი სახელმწიფოს წარმომადგენელი, მათ შორის ევროპული სახელმწიფოების წარმომადგენლები, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლები და მე ბუნებრივია ეს შემოთავაზება გამოვიყენე იმისათვის, რომ მაღალი რანგის შეხვედრები მომეწყო და მესაუბრა იმ პრობლემებზე, რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს. Რაც შეეხება დასაყრდენს, ახლა ეს განცხადებებიც ახალი არ არის ინგა, ეს საკმაოდ დიდი ხანია ამ განცხადებებზე მუშაობდა ჯერ კიდევ წინა ხელისუფლება. Მე შემიძლია ვუთხრა ჩემს ხალხს, ჩემს მოსახლეობას, მე ვარ საქართველოს მოსახლეობის დასაყრდენი და ყოველთვის მოქმედებდი და ყოველთვის ვიმოქმედებ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ყველა ამ შეხვედრაზე მე დავსვი ის საკითხები, რომელიც არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისათვის. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, აფხაზეთის და სამაჩაბლოს საკითხი, მოსახლეობის უსაფრთხოების საკითხი. ამავდროულად მე დავაყენე საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ მესმის ძალიან კარგად, რომ ამ ეტაპზე შეუძლებელია მთლიანად გაუქმდეს სავიზო რეჟიმი, მაგრამ
მოხდეს შეღავათის გაწევა და იყოს შეღავათიანი სავიზო რეჟიმი მოსახლეობის გარკვეული კატეგორიისათვის და მე მივიღეს სრული ესე ვთქვათ მხარდაჭერა იმაში რომ ეს პრობლემა ძალიან მალე მოგვარდეს ამავდროულად ვისაუბრე იმაზე რაზეც ბოლომდე ჩვენი ხელისუფლება ნამდვილად ვერ ახერხებს ფართომასშტაბიან მოლაპარაკებებს და საუბარს რომ კიდევ უფრო მეტად გაიხსნას რუსული ბაზარი და უფრო მეტად იყოს საქართველოს მოსახლეობა დაცული რუსეთში მათ შორის საკითხი რომელიც ეხება შრომითი მიგრანტების პრობლემის მოგვარებას მოსახლეობის დაცულობა რუსეთში მე მგონი ცოტა ისეთი რიტორიკული უნდა იყოს ამ თემაზე საერთოდ არანაირი რიტორიკული არ არის სულ ცოტა ხნის წინ ახსოვს ყველას იქიდან გამოყრილი უამრავი ჩვენი თანამოქალაქე და სტრასბურგის გადაწყვეტილება თუნდაც მე სწორედ ამიტომ მინდა რომ არ განმეორდეს თქვენ თუ იზიარებთ ამ პოზიციას აი ის პოზიცია რაზეც მე ხავ საუბრობდი სტრასბურგთან დაკავშირებით რუსეთის რუსეთ საქართველოს მოქმედმა ხელისუფლებამ მორალური ზარალის ანაზღაურების მიზნით რაც უკავშირდებოდა 2006 წლის შემოდგომაზე რუსეთიდან კოლექტიურად გამოძევებული ქართველების დარღვეული უფლებების აღდგენას სტრასბურგის სასამართლოს ოფიციალურად მიმართა და რუსეთისთვის 70 მილიონიანი კომპენსაციის დაკისრება მოითხოვა. თქვენ იზიარებთ ამ მოთხოვნას? ინგა, რაც შეეხება მაგ საკითხს, ამ საკითხთან დაკავშირებითაც მე მქონდა რუსი მხარესთან საუბარი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მაშინ რუსეთის მხრიდან იქნა დაშვებული ძალიან სერიოზული შეცდომა, როდესაც სრულიად უდანაშაულო ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები გამოდევნილნი იქნენ რუსეთიდან მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მოსაზრების გამო, თუმცა პროვოცირება ამას გაუკეთა მიხეილ სააკაშვილის აბსოლუტურად უტვინო მოქმედებამ, როდესაც ესე ვთქვათ, საჩვენებლად დავიჭირეთ ორი ესე ვთქვათ, რუსი პოლკოვნიკი და საჩვენებლად დავადეთ პოლკოვნიკი. მაგრამ თქვენ მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყავით, ქაბატონო ნინო. მიხეილ სააკაშვილის მოქმედებებზე და შეცდომებზე თუ კი საუბრობთ, თქვენ ხომ მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე იყავით? რა თქმა უნდა, მე ვიყავი პარლამენტის თავმჯდომარე, მე ეს გავიგე სრულიად შემთხვევით უკვე პოსტფაქტუმ, როდესაც ეს ფაქტი მოხდა და ვუთხარი კიდეც სააკაშვილს, რას გამოიწვევდა ეს და გარდა ამისა, რომ სააკაშვილს ეს ვუთხარი, მე მაშინ ვიყავი ძალიან ინტენსიურად ჩართული ამ საკითხში, მაშინ ფედერაციის საბჭოს ხელმძღვანელი იყო ბატონი მირონოვი და სწორედ ჩემი პირადი ზარების და მათთან საუბრის შემდეგ მოხდა პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, მინიმიზაცია ამ გამოდევნების პროცესებისა. ვთქვათ, იგივე სკოლებში იყო სერიოზული პრობლემები, რაც აბსოლუტურად მიუღებელი იყო, მე ამის თაობაზე მაშინ ბატონ მირონოვს ვესაუბრე და ამ ტალღის შემცირება მოსახლეობის გამოდევნისა მოხდა ზუსტად ჩემი და მირონოვის საუბრის შედეგად და ჩემი ძალისხმევის შედეგად. მე მაშინაც ვთქვი, რომ მიუხედავად იმისა, გარკვეული პროვოცირება ჩვენის მხრიდან იყო, ყოვლად მიუღებელი იყო ის, რაც რა რეაქციაც ჰქონდა რუსულ მხარეს და მე დღესაც ვთქვი და ვახსენე ეს რუსულ მხარესთან მოლაპარაკებების დროს, რომ ეს იყო მაშინ სერიოზული შეცდომა რუსეთის მხრიდანაც, იმიტომ რომ დაზარალდა სრულიად უდანაშაულო ადამიანები და მე დღეს მიმაჩნია, რომ ძალიან არ ვიცი ხა რამდენად მოხდება დაუშვა ზარალის გადახდა იმ 70 მილიონის თვალსაზრისით, მაგრამ მიმაჩნია და ეს ვთქვი კიდეც ამ შეხვედრებზე, რომ მნიშვნელოვანი იქნება, რომ რუსულმა მხარემ გარკვეული ჟესტი გააკეთოს ამ ადამიანების მიმართ და მორალურად მაინც მათ ესე ვთქვათ აგრძნობინოს, რომ რუსული მხარე თავის თავს საუბრებით როგორც ოკუპანტებს თუ თქვენს მოკავშირეებს თუნდაც პოლიტიკაში ხელისუფლებაში თქვენი მოსვლის შემთხვევაში თქვენ მათ ესაუბრები როგორც ოკუპანტებს ხალბატონ ნინო დღეს მე მათ ვესაუბრები როგორც სავარაუდო მომავალ მოკავშირეებს და სასურველ მოკავშირეებს მომავალში ეხა ინგა როგორ წარმოგიდგენია მე რა საუბარი როგორ დავიწყო რომ მიცი რა შენ კი ოკუპანტი ხარ მაგრამ მე მაინც გელაპარაკები მე ვამბობ, რომ ჩვენ ტერიტორიიდან უნდა გავიდეს რუსული ჯარი და ჩვენის პრობლემები უნდა მოვაგვაროთ. ნამდვილად ვესაუბრები მათ როგორც მომავალ მოკავშირეს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ საქართველოს სასიცოცხლო ინტერესებისათვის უმნიშვნელოვანესია ის, რომ საქართველოს ჰქონდეს ძალიან კეთილმეზობლური ურთიერთობები ყველა მეზობელ სახელმწიფოსთან და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი უნდა იყოს რუსეთთან მოლაპარაკებების წარმოება. ქაბატონ ნინო, ვაჟკაცობა დაუწუნე დღეს ქართულ ოცნებას, მე ბოლო კითხვა უნდა და და ამის საპასუხო თეატროლოგიანმა გააკეთა განცხადება თქვენ ბძანეთ რომ ხელისუფლებას არ ყოფნის ქართულ მხარეს ვაშკაცობა რომ რუსეთს ელაპარაკოს და დიალოგი ჰქონდეს წოლუკიანმა განაცხადა რომ პუტინთან სტუმრობა და მისი ღიმილი არ მიმაჩნია განსაკუთრებული სიმამაცის მაჩვენებლადო რა სიტყვით
Ara perses, calbeton teas pira de azria, mas upleba axtavis azrih condesi severogors nebismier mokalakes, magrame, namdulat mimacinia isrom, helis upleba srom, imis gambe daubah condesrom, rusetan dialogi daets otundat elits adnahevrisin, dreșun gatsilebits in uiknebodita, ceni probleme bismogoreba ikneboda dats rebuli. Ceni șeguzli arat kvaunda inga va prialo te se utkat egrets o debuli prodasavluri droșa, imitobrom, rialurat prodasavluri droșa, sulat arnișna, zuin mes lanzhoaginebas. Ocupantii ocupantii zahăls, imitom rom șegahsenebtrom, ყველა ევროპული სახელმწიფო და ყველა დასავლური სახელმწიფო, Americii შეერთებული შტატების ჩათვლით, მიუხედავად განსხვავებული პოზიციებისა, ესაუბრება რუსეთს და თუნდაც იგივე ქალბატონმა კლინტონმა, რომელიც რუსეთის მიმართ დიდი სიმპათიით არ გამოირჩევა, რამდენიმე დღის წინ თავის წინასაარჩევნო კამპანიაში განაცხადა, რომ რუსეთთან საუბარი აუცილებელია. Ალბათ ესე ვთქვათ, ისიც კრემლის დასაყრდენი ხომ არ არის Americii შეერთებული შტატები. Შემოდგომაზე იგებება ნინო გურჯანაძის და ვლადიმერ პუტინის შეხვედრა, ეს იყო გიორგი ახვლედიანის დღევანდელი განცხადება და იგეგმა ეხლა თქვენი ყოფნისას მოსკოვში, რომ შემოდგომაზე თქვენ პუტინს შეხვდებით. Ara, mă verge tcuit, ha, concretul, atrodi si kneba, se șehodra, ha, se șehodgoma, Georgis, șeleba, uprosur, Vilija, vidre, concretul, se utkuat informația. Magram, garc, moneptrom, n-am dulat, problema șehodri sa ari kneba, rodesat, sami sa ucile, bloba, da, sa ciroeba, i kneba. Tam e n-am dulat, pirde, bičuens, musahleobas, rom, miuhedavat, imisarom, dres opoziția, șivar. Me ucile, blat, miuhce, viumas, rom, igive, savizu režimit, șem subukebat, mohtes, garkouli producții, satuis, bazari, გაიხსნას მოლაპარაკებებისთვის საფუძველი გაიხსნას და იგივე ხელისუფლებას ვთავაზობ ყოველგვარი ესე ვთქვათ მათი მხრიდან რაიმე ესე ვთქვათ მათ მიმართ პირობების წაყენების გარეშე გამოიყენონ თუ არ შეეშინდებათ ის კონტაქტები, ის საუბრები, ის შეხვედრები, რომელიც მე აქ მქონდა. Კიდევ ერთი რამ უნდა ვთქვა ინგა, მე და პირდაპირ მითხრეს ხელისუფლების უმაღლესმა წარმომადგენლებმა, რომ ისინი მზად არიან თუნდაც ნეიტრალურ ტერიტორიაზე შეხვდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ ესაუბრონ მათ კარგად გაიგონ რა პრობლემებია და რა გამოსავალი შეიძლება იყოს რუსულ-ქართულ ურთიერთობაში, თუ ამაზე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა მზაობა იქნება. ხა მე კონკრეტულ გვარებს არ დავასახელებ, რომ ვიდრე პირადად ესე ვთქვათ არ მივაწოდებ ინფორმაციას ხელისუფლების წარმომადგენლებს ამ შესაძლებლობის შესახებ უხერხულ მდგომარეობაში არ ჩავაყენო, მაგრამ თუ არ იქნება, მე აუცილებლად ვიტყვი რა შესაძლებლობებზე არს ამბობს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, იმიტომ რომ მადლობა ქალბატონინო, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მასზე ეს იყო ნინო ბურჯანაძის რეაქცია. მე მას ვემშვიდობები, შეგახსენებ, გაერთიანებული დემოკრატების ლიდერი მოსკოვიდან საუბრობდა რეაქციაში.